ხელში ქართული ხელოვნებისა და კულტურისადმი მიზნული ფესტივალის დასკვნითი ღონისძიებები გაიმართა. სტუმრების წინაშე წარსდგნენ ფოლკლორული ანსამბლი „იალონი“ და თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრი, რეჟისორ ივანე ხუციშვილის სპექტაკლით ყველაფერი ნამდვილად იყო. ფესტივალი ერისიონის კონცერტით დაიხურა. ლევილის ქართული ფესტივალი წელს პირველად 29 ივლისიდან ყოველ შაბათ კვირას საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ინიციატივით მიმდინარეობდა. 3 აგვისტოს შოუში დაატრიალებული ტრაგედიის გამო ფესტივალის პროგრამა შეიცვალა და რამდენიმე კონცერტი გაუქმდა. საფესტივალო პროგრამაში 300-მდე ხელოვანი მონაწილეობდა. ეს იყო კვდრების გამახვის დღესა. ლევილის მამულის რეაბილიტაციასთან პარალელურად დაიწყო ლევილის ქართული ფესტივალი, რომელიც დღეს ძალიან წარმატებით დასრულდა. მოგეხსენებათ, ანსამბლი ერისიონის მიერ დაიხურა დღევანდელი მუსიკალური პროგრამა. გარდა მუსიკალური პროგრამისა, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ საქართველოში მოქმედი ფოლკლორული ანსამბლები, ჩვენ მაყურებელს შევთავაზეთ ასევე რამდენიმე მნიშვნელოვანი სპექტაკლი. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დავესწარი დახურვას პირველი ქართული ფესტივალის ლევილში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ემოციური, ასე ვთქვათ, დღე, იმიტომ რომ საქართველო გაცოცხლდა საფრანგეთის მიწაზე. ანსამბლ ერისიონმა მიიღო თავის შოუ პროგრამით მონაწილეობა, წარსდგა მაყურებლის წინაშე, როგორც ქართველი, ასევე ფრანგი მაყურებლის წინაშე და ვიტყვი, რომ ეს არაჩვეულებრივი დღე და საღამო იყო. მე, როგორც ლევილის მკვიდრს, ძალიან მომწონს დღევანდელი ხალხმრავლობა. აქ ლევილის კულტურულ ღონისძიებებზე ხვდებით ჩვენს ნაცნობებს, ვეცნობით ქართულ ცეკვას. რაც შეეხება ენას, ვცდილობთ ერთმანეთთან ურთიერთობას ფრანგულად, ცოტას ინგლისურად. რაც მთავარია, ქართველებს უყვართ ადამიანებთან ურთიერთობა, რაც საფრანგეთში ძალიან გვაკლია. მსგავს ღონისძიებებზე ძალიან ბევრ ახალ რამეს ვეცნობით და ეს მართლაც შეუფასებელია. De fait, c'est ça.